ეხლა ვართ ამაზონის საწყობში. პირველ შეკვეთის ჩაკეტებას შევაგები. ნახოთ, სად გაგუშვებს. 14-ები ამას აწერიათ. ესა 14 და სკანერი აბა რომელი მენიუთი? ოიცი. ალფაკეთ სკანი ხო? და წამოეხლა და გარეთ დავასკანეროთ დანარჩენი. ლანკასტერის კონდიცია. ოკეი, არა. 23 დელივერია, წამო. ვიცოდე რაღაცას ვერ ვაკეთებთ ახლა. ხო და ჯაბას დაურეკავ, გათიშერწამი კამენი. ჩემი ტელეფონი სადაა? ჯიბეში. თავარი რაც არის, ყველა უნდა დაასკანერო, რომ არის წვალო მე მისამართებზე და დააწერო ნომერი, რომელი გაჩერებაზე უნდა დაწვალო. დავნომრეთ. პატარა ნომრებით წინ დავილაგეთ. უნიფორმებიც ავიღეთ და წავედით. პირველ გაჩერებაზე მივდივართ. ამას უნდა ჩავუცია. ლურჯი იკას ფერია. მიკროფონს ჩავ. და 5 საათნახევრიანი ჯობია. 4 და ნახოთ რამდენ ხანში მოვრჩებით. 23 პაკეტია და წესით დიდი დრო უნდა დაჭირდეს და ჩვენი სახლის მიმართულებით გაგვეშვა და დროც დიდი არ დაგჭირდება. რეალურად ეს საწყობი არის ჩვენგან 2 საათნახევრის გზაზე, მაგრამ სხვა ვარიანტი არ იყო ჩვენთან ახლოს საწყობში. ფაქტობრივად შეუძლებელია აკაუნტის გახსნა. ამიტომ ამიტომ გავხსენით ამ ლოკაციაზე, სადღაც 1 კვირა ალბათ დაგჭირდება ორივეს აკაუნტით, რომ ვიაროთ, ლეველი ავწიოთ და მერე გადმოგვიტანენ საფორთ მივწერთ და გადმოვატანინებთ ჩვენთან. Arrive at the destination on your left. 3129 Woodbridge DR. Ցალი ხერით აგრიგებს და ეგრევე რაზოს ვერ დაიჯერს ვერაფერს. შედარებით ბევრი პაკეტები მოგვცა, მაგრამ მე მგონი ძალიან ახლოს ვიშვებს და ნახოთ. დავიძარით 37 პაკეტი გვაქვს, მაგრამ საკმაოდ ახლო ლოკაციაზეც და ახლოსვე დასარიგებელი და იმედი გვაქვს, რომ 4 საათიანი ჯობია და 4 საათი არ დაგჭირდება. ბოლოს გაჩვენებთ მერე სახლისკენ, რომ წავალთ ენა გადმოგდებული. ფოტოშორის ენა გადმოგდებული არა ხარ, ანუ დორდაში უფრო დამღლელი. კი, დორდაში უფრო დამღლელი არის. კი, უბრალოდ ცუდი ფაქტორი ის არის, რომ ჩვენთან ახლოში არ არის ეს საწყობი, სანამ გადმოვიტანთ, მოგვიწევს ესე 1-2 კვირა დაახლოებით სიარული ორივე აკაუნტზე, რომ ავწიოთ ლეველი და შევაცვლებინოთ თუ არა. აი დღეს გავლილი გვაქვს პირველი ჯოები, რა შევაცვლით 60 მაილიც არ გამივლია. უშუალოდ დარიგებაზე. ხო, უშუალოდ დარიგებაზე კი ბატონო. დორდაშზე რეალურად არც იქ ანუ ნაკლებს არ დადიხარ სიშორის ვამბობ ობიექტამდე, რასაც გაიხო 90 მილია ჩვენი სახლიდან ამ საწყობამდე და ცოტა ეგ არის ბევრი, მაგრამ დორდაშზე ცოტას დადიხარ და რა ვიცი ყველგან. ანუ ფაქტი ის არის, რომ ესეც უნდა გქონდეს, ისიც უნდა გქონდეს რა და შუალედებში ჩართავ რა და მოღავებ, კარგ ჯობებს აიღებ.
საღამოს და შუალედში ნახავი ხა დილით მაგალითად დორდაში არ წერს აი რავი ყოველ შემთხვევაში იმ შემოგარენში სადაც ჩვენ ვართ აი საერთოდ არ წერს დილით ამასონის ჯობი ევრად ჯობია და საღამოც და მე აი შუადღეს საღამომდე შეგვიძლია წავდორდაში ცოტა ხანი გავიჭირვებთ სანამ ერთი მანქანა გვყავს და რამე იქნება ძალიან მინდა რომ ანუ მეორე მანქანა როცა გვეყოლება ამ ამაზონის პარალელურად ვისწავლო ჩემი მიმართულებით კოლეჯიც ვნახე დაფინანსებაზე შევავსებ და ვნახოთ რა იქნება და მაგ მხრივ აი თითქოს თავისუფალი გრაფიკივითაა და ძალიან მომგებიანია ჩემი აზრით რომ რაღაცა საშუალება ზედმეტად გაქვს და რავი ახლა რომ რაღაცა მაგალითად ისეთ სამსახური დავიწყო რომელიც არ მომწონს განვითარების უფლებას აღარ მომცემს იმიტომ რომ დილით და საღამომდე უნდა ვიარო არა ეგრე ჯობია კი ანუ ჯერ შენ დაიწყე კოლეჯი ინგლისურის კურსი ორივე უნდა დავიწყოთ ანუ რომ ეს კომპლექსები მოგვეხსნას და ნახოთ ნელა დაგააპდეითებთ თმები არ შეიმჩნიეთ უკვე საღამო ხდება და ჩვენ დაგვემართა დროებით გაჩვენებთ რომელ საათზე მორჩები გაიქცევი Make a U-turn on a driveway, then in 150 feet turn left onto Hemlock Lane. დავასრულეთ, ესე იგი დავიწყეთ 2:30-ზე. სასწავლო ადგილზე ვართ. მოკლედ დავიწყეთ 2:30-ზე. ეხლა არ არის ჯერ 9. 2:30-ზე დავიწყეთ. ჩემი ჯობი 1:30-ზე. 1:30-ზე დავიწყეთ და დავამთავრეთ 9 ხდება მოკლედ. ანუ ენ თაღუწერელ რაღაც ადგილზე ვართ, In a quarter ვიცი. mile, turn left onto Spring Hill Lane. სასწაულის სილამაზეა, ტყეშია სახლები, რაღაც ვიდეოები მაქვს, უბრალოდ ყველას ვერ გადავუღებ, იმიტომ რომ მეშინია ვინმე არ გამომივარდეს, რატო იღებო. მაგრამ აი სასწაული ადგილია, მერთო, ალბათ ესეთი წარმომიდგენია ბორჯომში ჩვენი კოტეჯი რაღაცა ტყეში ამ ხმაში. აი არ ვიცი, Turn left ირმები, onto Spring Hill Lane. იგი ხოცები ხმა ჩაუწე. ხო და ულამაზესია და ჩემი აზრით ძალიან სასიამოვნოა ვიღაცეები ჩემოცნებაში რომ ცხოვრობენ და ხვდები რომ ფიზიკურად შესაძლებელია ეს ყველაფერი და ერთ დღეს In a quarter ჩვენც mile, turn გამოგვივა. right onto არ Pennsylvania ვიცი 72. ძალიან მომეწონა. კი დავიღალეთ მე მგონი, მაგრამ ამად ღირდა. შენ რა სიტყვი? აი ნახოთ გაიჩნია რომ მოგზაურობთ სახლში ხვალ დილით რომ გამოვიდეთ. ხო, 2 საათი გვაქვს სახლამდე მოკლედ. ცოტა ხანი მოგვიწევს გავიჭიროთ, სანამ საწყობის მისამართს შევცვლით, მაგრამ თავზე ვიწალა არ არის. კაკა. ხო, კიდევ არ ვიცი, ჩანს თუ არა ვიდეოებში. ამდენი ციცინათელა ბოლოს ბავშვობაში ვნახე, ატენში რომ ვისვენებდით ხოლმე. ეხლა დილის 8 საათი. ჩვენ გზაში ვართ.
დაგეგმილი მქონდა დილით გამზადების დროს და ყავის დალევის დროს როგორ გადავიღებდით ვლოგებს, მაგრამ ისე წამოვედით ჩვენც არ გვაქვს. ალბათ ჩვენთან რასაც ვერ შეხვდებით დილის გამომხნევებელი ვლოგები იქნება, იმიტომ რომ არც ერთი არ ვარ დილის ადამიანი და არა ამერიკას ჭირდება დილის ადამიანი. აქ დილით იწყება ყველაფერი. შევეჩვევით ნელ და მე მაგასაც შემოგთავაზე. ენერგიულად და მომახიანად ესეთი მიმდინარეობები არ ვიქნებთ. რამდენი? Pinkia. ის ალგინე ჩასმოდა შენ მეზრეთ ნამდვილი ადგილი ემჯობინება შენ სადაც ვიყავით? გუშტას ვიყავით ჯობდა მგონი. ძალიან ლამაზი იყო. ახლა მოიწევა, მაგრამ გუშტი ვერ ჯობდა. ემჯობინება. ნახო. კლები მაინც არის ჯერ ერთი. 23 ცალია ისე. არა ლეველს ვერ ავწევთ ვერასდროს. ახლა ვტესტავთ Google Maps. მოაბი არ არის Amazon-ის რუკას, ბოდიში და ასევე მანქანას. გონზე ვიქევა. Gaiare. Saturday. შენ კი გითხარით რომ დილის ადამიანები არ ვართ და დილის ვლოგს ვერ ნახავდით, მაგრამ იმდენად დავიტანჯვით ესე გადარბენი წასულები, რომ გადავწყვიტე და დღესაც არ გავგვიძა. უბრალოდ ჯერმე გავიგვიძა. ყავას მოვამზადებ, სენდვიჩებს რაც დაგვაქვს ხოლმე. ცოტა მეძინება, მე რეგრეტს ათქება და ცოტა გამოფხიზლებლები წავალთ. იმედი მაქვს. დილით უსაშემელოსაც იყო ხოლმე Roosevelt. In a quarter mile, keep left to stay on Roosevelt Boulevard. Follow signs for Ron Street, Ryan Avenue. Eli America is და აგეთის ყალათი სად არის გამოტანილი? ყალათი აიქეკდა. მაღაზიიდან გამოვაქვს ყალათი, მიაქვს სახლის გარებამდე. მე იქვეტავებ. Keep left to stay on Roosevelt Boulevard. მაინც და მაინც დღეს არ გვაქვს მანქანაში გამოსაცვლელი ტანსაცმელი რა მოსაცმელები და გონი იწვიმებს დაგვავიწყდა დაგვიქენსელდა ჯობი ისნავს რომ თანხა ჩაგვერიცხება მაგრამ წასასვლელები აღარ ვიქნებით ნუ ცუდია ერთი მხრივ მეორე მხრივ კარგი ცუდი იმიტომ რომ კიდე უფრო მეტი დღე კიდე ანუ ჩათვალე კიდე ერთი დღით მეტი უნდა ჩამოვიდეთ ეხლა აი ჩვენსკენ როცა ვიქნებით საწყობში ესეთები ძალიან გამიხარდა ეხლა შენ აღარ შემოგთავაზებ დილის ჯობებს მე ჩავუჭდები იქნებ 11-იანი ავიღოთ ვოლტს რა გქონდა რო გამოიძახებდი რამეს და სანამ მოვიდა და რო თამაშობ ვერასდროს ვერ მომყარებდი რეკორდს და ეხლა აქ ვოლტი აღარ არის რა უცადოთ აი დარეფრეშებით მე დავიხვეწეთ ის მაგალითად კლიკერი უნდა დაგიგენებინა ხა არა ვიცით მაშინ კლიკერი
მოვიწყდა ჩვენ მანქანას და ფულს ვიშოვეთ. ვიშოვეთ უკვე დილით. დორდაშზე გასვლას აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ დაახლოებით 2 საათი მარტო გზაში გვინდოდა და 1 საათი სხვაგან მუშაობას აზრი არ ქონდა და მოკლედ აქ ვიცდით კიდე დამამიწყდა პარკინგზე და ჟირაკიმ გამოიძინა და სახეზე ახატია ბალიში. დავალოდებით ახლა უკვე მალე დავიწყებთ და გავალთ. მიდი ესც არ გაუქმდება, იმიტომ რომ ქულები გვაქვს დროულად დასაწერი, რომ ამ ხელამანძილი აღარ ვიაროთ ხოლმე. არ ვიცი დღეს შაბათი როა თუ რატო ძალიან ცოტა ხალხია. ძირითადად ხალხია, მაგიტო გავუქმდი. ალბათ ჩვენ სანამ მოვედით, თორე ჩვენ რომ მოვედით პარკინგზე წინა დღეებში უფრო მეტი იყო. ისინი არიან ისევ, ხო? გამომელაპარაკოთ. ქართველები ვნახეთ. Second time now. ჩაალაგეს და მიდიან უკვე აზრი არ აქვს. შევთანხმდით, რომ თუ კარი მარჯვნივ იქნება, მე გადავალ. თუ მარცხნივ იქნება, ირაკლი. In a quarter mile, make a hard right turn onto Silver. სამი თერთი გებს. თიკოვან სამჯერ თიმიკოს მოუწია. გადასვლა და ერთხელ ირაკლი. არა, რა სამი თერთი კაცო. 5 თერთი გებ. ვიგებ თუ მოგება ქვია. კი, მოკლედ ნახოთ ბოლოს რანგერაში ვეკნები. 53 Sylvan RD. კიდე მარჯვნივ, ხო? At the Claro, eso turn lo right medio onto Dustin mankanit Drive. Then in 150 feet, turn ის right. არა ქუჩაშიც რო გადავდივარ ანუ უბრალოდ ხალხი At the გავარჯობა stop sign, turn right onto Colores Marietta American Avenue, magazine. Pennsylvania მანქანაში 23. გამოგხედა ხელი აგვიწია მოგესალმა In half a mile, Bluetooth-ი არ გვაქვს და რადიოს ჰანგებით ვიხდეთ გოჩუნდი. იმ შეკვეთებს ვარიგებთ, ცოტა დავსვენდით, იმიტომ რომ წვიმს ვერ ვიღებთ ფაქტობრივად ვერაფერს, იმიტომ რომ ძალიან მჩვარობს, რომ 2.15 აკლია ირაკლი ახალი შეკვეთა აიღოს, წესით მოვასწრებთ, იმიტომ რომ 19 პაკეტზე გვაქვს, ჯამში გქონდა 31 პაკეტი, ერთი აკლდა, არ ვიცი რატო, 5-ში არ იყო და საფოს მივწერეთ და დავაუქმებინეთ. გადავედით მომდევნოზე მოკლედ და ისე დავიწყეთ დარიგება. შესაბამისად 30 პაკეტიდან 11-ღად დაგვჭა. რაც ნიშნავს, რომ ეხლა არის 11-ის ნახევარი ამბობ. 12-ის ნახევარი. და პირველამდე მაქსიმუმ ყველანაირად მოვურჩებით. გაწვიმდა თან და იმედია ირაკლის შეკვეთა ისევ გავუქმდება. მაგრამ არ ვიცი. navigation ჯაკეტები ისევ started. არ გვაქვს თან. Continue south on მოვედით და ჭამის დროს დაგვრჩა. ეხლა ხო წვიმდა. ეხლა იწვის ყველაფერი და ყველა ვერ დავამოვამეთ აქაური ამინდები. ავიღეთ ირაკლის შეკვეთაც. დღეს თიკო მაჯობა. ცოტა დაუქმებია, მაგრამ მაწყობს. ხო, ანუ მეორე თუ მოვასწარით 5-მდე ის საწყობი სადაც არის. in ამ 700 feet, სასწრაფოდან turn right გავიღოთ onto და იმასთან Harrisburg უფრო Pike, ახლოსაა, PA მაგრამ 230. ნახოთ რომ მოვასწარით ადრე წავალთ და ყვან ვიფიქრებთ რას ვიზავთ, იმიტომ რომ სახლისთვისაც საყიდლები გვაქვს რაღაცეები და აქ რო ვართ მთელი დღე ვერაფერს ვერ ვასწრებ. Turn right onto Harrisburg Pike. მინდა გითხრათ რომ ვერწამ ვაიმედეთ მინდა გითხრათ რომ ჩვენ კამერა ჩორთ მარტო ლამაზ ქუჩებში არ დავდივართ და ეგრეთ წოდებულ ცოტა ისეთ უბნებშიც გვიწევს გასვლა. Thompson Street. არა და პირველი შემთხვევა ნუ დურდაში დავდიოდით ხოლმე, მაგრამ
ამ ხარის პირველი შემთხვევაა, რომ ისეთ ადგილებში მოგვიწია გასვლა და რაღაც პერიოდი ვფიქრობდით კიდევაც, რომ აქეთ არ არის ეგეთი ადგილებიო, მაგრამ ნუ როს უკაცრავად. ყველგან არის ერთი ესეთი ჩამოფხავებული უბანი. ისე ფოტოშის მოხდით. პანჯერას ვერ ჩამოვწევ და ისე ვერ გადავიღებ. ეშინია ხელი არავინ წამაცალოს. მაგალითად ამა. რომელსაც ვერ გაჩვენებთ. დღეს ვართ სრულ გადარბენაზე, ყველა რეკორდი მოვხსენით. ბოლო ჯობი ავიღეთ სხვა წყობაში, რომელშიც აქამდე არ ყოფილვართ და გაჩვენებთ. მანქანები ჩედიან, ანუ სტანდარტულად არ ასკანერებენ რა ქვია, მართვის მოწმობას არასტარდა. პევეში. ხა. და მე შეგნით რა მოხდება არ ვიცი. აქამდე სხვანაირად ხდებოდა იმის ვიდეო, დაგვითმო, იმდენ თვითონ გაუუქმდეს მაგინეთით. შენი აზრით რამდენ ხანს სპროლობილებ? ირაკლი. ისევ რიგში ვართ და ბაცშვილი არ არის ჩვენი მომხედავი. ბატონო ირაკლი. რაიღალეთ? ეს ნამედანი უქენეთ. 3 რეისი. სამი ჯობი გადავაბით ზედა და 2 საათის გზა სახლამდე. საათი და 20 წუთია დარჩენილი, ატყვევ. ხა ანუ თან ძალიან გადარბენაზე, ანუ რეალურად დღეს ისე ვიარე, პატრონმა ნუ აქორვა პოლიციამ აღარ გაგვაჩერა და მანქანა არ წამართვა. ჯამში დავარიგეთ 63 ჩემი პაკეტი და შენი იყო 26 მეტრი. სამაგეროდ მე 250 ქულა გამაკლია მეველი სასაწევად. უბრალოდ სახე აღარ გვაქვს, მაგრამ ხვალ ვისვენებთ. საპატიო მიზეზებიდან გამომდინარე და ხვალ გაგიზიარებთ. ხვალ წავალთ საყიდლებზე ოჯახისთვის და რამე კაი წამოიღე. რა შავი ნაყინი არა და რაც კი. ხო და ხვალაც გაჩვენებთ და მე მომდევნო ვიდეოსთვის ძალიან ბომბა იდეა გვაქვს. დავიღალეთ. ძალიან ჰალალი საქციელი ჩავიდინეთ ჰალალი. როგორ ქვია. მოკლედ ერთი პაკეტი გქონდა მანქანაში, რომელზეც აპლიკაცია გვიწერდა, რომ არ გქონდა. მაგრამ მანქანაში გქონდა. დავრეკე საფორთან. მივწერე და რა ჩავართვევინეთ მოკლედ და ის პაკეტიც დავტოვეთ. სხვა ისეთი დავიღალეთ. ხვალ დავისვენებთ და გაჩვენებთ ყველაფერს. ეხა ირაკლი რას გამომიტანს ეგეც ვნახოთ და მე დავიშალოთ. ორეოს ნაყინი მომიტანა. მაგრამ კაი კალორიებს დავითვლი და ისე დიეტაზე ვიქნა. სამაგრე ვიყიდე და მანქანაში აღარ აგვიყირავდება ხოლმე კამერა. მოკლედ დღეს სახლი დავალაგეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი კვირა სახლში არ ყოფილვარ და კი არც არეულა, მაგრამ მაინც სახლი დავალაგეთ, რაღაც პატარა საქმეები, ეხლა გამოვედით, წამალს ვიყიდით, იმიტომ რომ მაინც და მაინც ყურის
ტკივილის წამალი არ მქონდა ნაყიდი და წამოღებული და ირაკლეს ტკივა ყური. At the light, turn right onto Busselton Avenue. მივდივართ აფთიაქში, ვიყიდით წამალს. მე ამაზონის რაღაც ნივთი მაქვს დასაბრუნებელი, იმას დავაბრუნებ. Continue on მე Busselton გავალ Avenue. საოჯახო საყიდებლებზე და მოვასწრებ დავდაშ. აი ერთ ხუთ ორდერს მაინც ავიღებთ, რომ ცოტა წავწიოთ წინ და თუ დარიცხვა ეს პრომო დაგვერიცხოს რა. ნახოთ მოკლედ. ყველაფერს გაჩვენებთ. გუშინ ძალიან დაღლილები მივედით სახლში. მე მგონი დღესაც გამოყვა ეგ დაღლილობა. მაგრამ მაინც. ირაკლის თმები შევაჭერი. აკაწვები. და მიკროფონში აცხადებენ რომ დახმარება გინდა. უკან ჩაკეტილი. აღრეჩნახე რეცეპტის გარეშე გაიცემა და რეცეპტი არ გვინდა. აი და მოკლედ ეს რა ქვია. უკან არ დაყვება კონსულტანტი რა. ამბარა ფოტო ეხვეწები რას ქვია გეზარება აი საბოლოო შედეგსაც გაჩვენებთ წვენი. ატმის წვენს ვერ ვშოვ. მან შეიძლება არ ქონდეთ, იმიტომ რომ რაც ქონდათ წინაც წამოიღე ყველა. ძალიან ცუდად ხარ? ფალაცეგერი რა უნდა ვქნა? ეს ხარჯ დამიჭირეს. ChatGPT-ს მესიჯება ყურის ტკივილზე. შემიძლია. ეხლა ხოლმე უარესად პიოდეს რა ჩვენოს მოგიწევს და აი ვეგი არა ყურმა. აი ძინე რომ მივართ. ეხლა ვფიქრობდით Coca-Cola გვეყიდა თუ არა და ჩამოყალიბდით რომ აქაური Coca-Cola ბანძია. და საქართველოს Coca-Cola გვენატრება. ჭვანია თუ ნახავს ამ ვიდეოს. შევცვლეთ დაგვესპონსოროს და Coca-Cola-ს თუ არა რამე მაინც გამოგვიგზავნოს. იმიტომ რომ ერთგული კლიენტები ვართ როგორც კოლასი, ისე ნაკის და გვენატრება. აქაურ მაგშიც არა. ანუ აი არც მოგინდება რომ კასინჯო რამე რა. ისე კეთეთ რომელიც ორი ლარებერს. ხალი იყო 220 ლარის. ისე $150 მეტი არ გვიყიდია ხოლმე არასდროს აქ და ეხლა ცოტა მეტია. იმიტომ რომ ტომატებიც ბევრია ვიღებ და ხორციც. აი აქ. შანსი არ არის აქ მოვიდეთ და ამის გარეშე წავიდეთ. თლიანზე მინდოდა გადაღება, მაგრამ ვერ მოითმინა. მგონი და ამბები რაღაცა ვიყიდე ხამდენ გერ. ამდენი არ გიგე. მაგრამ მე ვერ გამოვდივარ ხოლმე და უფრო ჯერეთ სხვა მაღაზიებში ვიყიდოთ და. გამარჯობა. დღეს არის 20 და რომელი აგვისტოა? დღეს არის 20. გამარჯობა. დღეს არის 20 აგვისტო. ამ კადრებიდან ბევრმა წყალმა ჩაიარა და გაიარა. რაღაცეები ისე მიეწყო. ცუდად რომ აღარ გაგვიგრძელებია მოკლედ დამონტაჟებაც გუშინ დავასრულე. ლეველი ავწიეთ, გადმოვიტანეთ.
ჩვენსკენ უკვე აქეთ დავდივართ საწყობში. ირაკლის ყურმა გაუარა. მეორე დღეს Coldplay-ის კონცერტზე მივდიოდით 15 ივლისს და იქაც ვიყავით. ძალიან კარგი და ბედნიერი წუთები გავიარეთ. უბრალოდ მე რამდენიმე დღეში ცოტა რთული ამბები გადავხვდა და ყველაფერი ასე ვთქვათ რაღაცნაირად დაპაუზებული ვქონდა. მაგ პერიოდის მერე ფაქტობრივად არ დამისვენია და არ დაგვისვენია, სახლში ვერ ჩერდებოდით და მე მგონი უფრო ცუდად იმოქმედა, იმიტომ რომ ეხლა ძალიან გადაღლილები ვართ და ერთიანად გვიწევს დასვენება. ეს კვირა მაგარი ჩავაგდეთ. ხო, ეს კვირა ცოტა თლად ჩვენი ბრალიც არ არის, ხა დილას მაგალითად ქოლი მქონდა საქართველოს სამსახურში და ვერ გავიდოდით და ეხლა გავდივართ. საქართველოს სამსახურში 2 დღეღა დამრჩა, დავწერე განცხადება და მოვდივარ და უფრო ალბათ მეტი დრო გვექნება, მექნება აქეთ. ასევე იმასაც ვიტყვი, რომ მანდ ვამბობ, რომ ნათქვამი გვაქვს, რომ მარჯვენა და მარცხენა მხარეს როცა მოხდება ირაკლი ან მე გადავდივართ. არ ვიცი რატო ავირჩიე მარჯვენა მხარე, იმიტომ რომ ალგორითმი აქვს ესეთი, რომ ძირითადად მარჯვენა მხარეს ჩერდება და თუ დიდი ხუთი არ არის ხოლმე, ირაკლის არ ვაწუხებ, იმიტომ რომ დილიდან საღამომდე მართლა საჭესთან ზის და მე საწყობამდე ან საწყობიდან უკანა გზაზე მაინც ვიძინებ ხოლმე ძალიან შვიდად და არხეინად გზაში, მაგრამ ეს ვიზავთ. ასევე ამ ვიდეოში ვსაუბრობთ სწავლაზე და ვისწავლით, მაგრამ ოდნავ სხვა მიმართულებით და ამაზე მოგვიანებით არ დაგასპოილერებთ, უკვე შედეგით დაკენახობით, მოკლედ. მადლობა, წარმატებები და ჩემი მომენატრებით ყველა. კარგად.